მოგესალმებით, ეთერში მთავარი 12-ზე მე კეთაც ისქიშვილი ვარ. Სისხლიანი გარჩევა რუსთავში 24 წლის ბიჭს ცივი იარაღის ჭრილობები მუცლისა და გულმკერდის არეში მიაყენეს. დაშავებული ქალაქის ცენტრალურ საავადმყოფოშია მოთავსებული და ახლა მის სიცოცხლეს საფრთხე აღარ ემუქრება. შინაგან საქმეთა სამინისტრომ გამოძიება ჯანმრთელობის განზრახ მძიმე დაზიანების მუხლით დაიწყო. ირაკლი ბახტაძე მუშაობს თემაზე. ირაკლი, თუ დააკავა უკვე პოლიციამ სავარაუდო დამნაშავე. 35 წლის მამაკაც, რომელსაც საგამოძიებო უწყება 23 წლის ბიჭის სხეულის განზრახ მძიმე დაზიანებას ედავება, არის უკვე დაკავებული. არსებული ინფორმაციით სამართალ დამცველებმა სისხლიანი დაპირისპირებიდან მალევე აიყვანეს 35 წლის მამაკაცი, რომელიც ახლა დროებითი მოთავსების იზოლატორში ბრალის ოფიციალურ დადგენილებას ელოდება. რა გახდა ახალგაზრდებს შორის დაწყებული დაპირისპირების მიზეზი ამ დრომდე უცნობია, თუმცა თვითმხილველები მთავარ აქვს უყვებიან, რომ დაპირისპირება გვიან ღამით დაახლოებით პირველ საათზე დაიწყო, მაშინ როდესაც საცხოვრებელი კორპუსის მიმდებარე ტერიტორიაზე ახალგაზრდა მამაკაცები სვამდნენ. სავარაუდოდ დაპირისპირება სწორედ სუფრაზე დაიწყო, რომელიც შემდგომ უკვე სისხლიან გარჩევაში გადაიზარდა და 35 წლის მამაკაცმა 23 წლის ახალგაზრდაბიც მრავლობითი დაზიანებები ცივი იარაღის მეშვეობით მიაყენა. როგორც მედიკოსები ამბობენ, ახალგაზრდა მამაკაცი ამ დრომდე რჩება რუსთავის კლინიკაში, მას შეყვანისთანავე გადაუდებელი ოპერაცია ჩაუტარდა და მის სიცოცხლეს ამ ეტაპზე საფრთხე უკვე აღარ ემუქრება. Tavi gerum daჭრეს ახალგაზრდა ბიჭი, მაგრამ ძალიან გვიანი იყო, დაახლოებით პირველი ნახევარი იქნებოდა, როცა პოლიციის თანამშრომლები შემოვიდნენ ეზოში და მაშინ გავიგერო რაღაც მოხდა. არაფერი აქ მწვაწვდნენ. Bari aget shetsves mtsadi da mere gavidien ezudan akhedan. Akhalgazabish mi ar visno, imtor rogorts gaviga is tomari iqo ezdo shemosuli utsxo iqo. Chveni ezustvis utsxo iqo es pirovneba. 23 tsis mamakats shemovida klinikashi dazianebit erti naqvet nachqletis tsiloba khonda gunkerdis sina nakhvarze. Shemgom ganvitarda sisklena arsebuli tsilobidan sasrafot mokhta revizia dadginda dazianebis mizezi operativuli mokhmedebi შედეგად მოხდა მისი გადარჩენა. დღესდღეობით აპარატიდან მოხსნილია, მიმდინარეობს ჰემოტრანსფუზია, ანუ სისხლის გადასხმა, მიმდინარეობს სხვა რეანიმაციული ღონისძიებები, ჯერჯერობით კვლავ რეანიმაციაში იმყოფება, მაგრამ მდგომარეობა სტაბილურია. Არსებული ინფორმაციით ახალგაზრდა მამაკაცი რუსთავში საცხოვრებელ კორპუსში, სადაც გვიან ღამით სისხლიანი დაპირისპირება მოხდა, სტუმრად იმყოფებოდა და სუფრაზე, სადაც ის სხვა ახალგაზრდა მამაკაცებთან ერთად სვამდა, სწორედ აქ დაიწყო სიტყვიერი დაპირისპირება, რომელიც მალევე უკვე სისხლიან გარჩევაში გადაიზარდა. საგამოძიებო უწყება მომხდარ ფაქტთან დაკავშირებით გამოძიება სისხლის სამართლის კოდექსის 117 მუხლით დაიწყო. 35 წლის მამაკაცი არის უკვე დაკავებული და ახლა ის ბრალის ოფიციალურ დადგენილებას დროებით მოთავსების იზოლატორში ელოდება. ირაკლი, მადლობა. ეს ირაკლი ბახტაძე იყო. მიხეილ სააკაშვილი ამ დრომდე სახალხო დამცველის კონსილიუმის წევრი ექიმების კონსულტაციას ელოდება. დაპატიმრებულმა პრეზიდენტმა ექიმების ვიზიტის მოთხოვნით ომბუდსმენის აპარატს გასულ კვირას მიმართა. მედიკოსები მზად არიან შეისწავლონ მესამე პრეზიდენტის მდგომარეობა და მკურნალობის ახალი რეკომენდაციები გასცენ. ცოტა ხნის წინ კლინიკა ვივამეთში იმყოფებოდა გიული ალასანიაც. რას ამბობს მესამე პრეზიდენტის დედა და როგორია მიხეილ სააკაშვილის ჯანმრთელობის მდგომარეობა? ზურა პეტროსიანი გვერდება ახლა პირდაპირ ეთერში, გისმენთ. Გიული ალასანიას თქმით, მდგომარეობა ისევ არის სტაბილურად მძიმე. მიხეილ სააკაშვილს აღენიშნება ცხელება და ასევე მთავარ პრობლემად რჩება ისევ საკვების მიუღებლობა. რაც შეეხება ომბუდსმენის აპარატის ექიმების ვიზიტ, ჯერჯერობით უცნობია, როდის განხორციელდება ეს ვიზიტი, თუმცა ექიმები ჩვენთან საუბარში ადასტურებენ, რომ კონსულტაციები მიმდინარეობს და დიდი ალბათობით ისინი მომდევნო კვირას მოინახულებენ მიხეილ სააკაშვილს, რის შემდეგაც უკვე რიგით მეშვიდე რეკომენდაციები გაიცემა. იგივე მდგომარეობა არის სიზუსტე და ასე შემდეგ სიცხე. Sizce telepebi aps. Arvici, si dar anaeri informatie ara, aps aranaeri. Am ieșit să fac tunța, am de ce bei tocmai da. Ti ton gauci să mi survili, dar când ai bismir pati mers ax upleba, rumoi tocos. Კვება ეს საკითხი, ამას ჩვენაროდ ვუტავთ, ამას ვიკავს სახალხო დამცველის აპარატი, იმიტომ რომ იქ რაღაც ტექნიკური საკითხებია, PCR-ები გასაკეთებელია, ვიცით რომ უნდა შევიდეთ, მაგრამ როდის უნდა შევიდეთ, ჯერ არ ვიცი. ჩვენი ნევროპათოლოგი და თერაპევტი, ვისაც არის ხოლმე ძირითადი დათვისება, გასინჯავენ, ნახავენ დაცულებები 4 დეკემბერს ვიყავით როგორც ჩვენ 4 დეკემბერთან შედარებით და მე როგორც ყოველთვის ალბათ დაიწერება დასკვნა.
Sahohodam Solis Consilium, Mihail Sagashuli, Gasuli, Lis, Oth, Tekembers Moinahola, Sularis Gatsemuli, Exi Daskuna, Tunsa, Arcer TS Daskuna, Romelis Medicos Badades, Amdrom Diaris, Catholic Nebuli Clinica Viva Medismir. Matlova Zura, Zura Petrosian Saurov, da, pirda pireterși. Gadarcine Mișa, Oth, Steberul, Asm Soplius, Chidmet, Kuekana și Sakartul, Osme, Same President, Ism Hardam, Ceri, Acția Gaimarteba. S-a protestat Shekrebebi, Rusiu, Klebedam, Celis, Mark Peginis, Inițiativi, Taigigma. Putinis regimis criticostis, campanie, Zurtebien, Sakartul, Oșit. Oela, Vinț, Tanham de Baron, Mesame President, Istas Gorgaret, Sam Kurna, Oth, Sastra, Potaris, Gada Sakwani, Pavropis, Kancelaria, Stan Shekrebeba. Gideverteat Gili, Batumi, Kneba. Mark Peginis, Gans Hadebit, Acțieps permanentul, Sahe, Kneba. Poșabat, tormet saace, ertmanetis paralulat, ca imarteba acțiebi, magalitat Berlinși, Düsseldorfși, Hagași, Stockholmși, tak ide, da sa vrătis kide Bel, dit kalakși. Čueni acțiebit, guinda, čueni hma mivitanut, da sa vrătis kornebis, lidereptan, tarugabis, sarumadgeneptan, politikoseptan, romat gana horcelu, gana vitarum, zecola, oligarkse da mis režimze, rom, mohtes Mihail Saakashvilis, Mă uitrot, putinis, iradipat, imris, Mihail Saakashvilis, Sakartvelos mesame prezidentis. Gada, oana saertašorso clinica și pilda pireterși, pact obrivat, uhurept, adamianis, colelova, rogor, horcil, de bada, ce-am vartu bralo, mulțumim, bine, mi-am zgolit, mi-am ficro broesaris, utundat adamianuri, toasa zvisit, danașa uliro, amas ce-am araperi gawak, etot, da, șoridan, uhurot. Cartul ოცნების პრორუსული პოლიტიკა, მართველი გუნდის წევრები აღარ ერიდებიან პირდაპირ და ღიად თქვან, რომ ევროკავშირში ინტეგრაცია არ სჭირდებათ, თუ ეს პროცესი ერთ კონკრეტულ ადამიანს, ბიძინა ივანიშვილს შეუქმნის საფრთხეს. მთელი ცივილიზებული სამყაროს მოწოდების მიუხედავად, ქართული ოცნება აპირებს მიიღოს და დაამტკიცოს ეგრეთ წოდებული განდგომილების მიერ მომზადებული კანონპროექტი უცხოელი აგენტების შესახებ, რაც პირდაპირ ნიშნავს, რომ ევროპის კარი საქართველოსთვის დაიხურება. Თათია წოწონავა შემოგვერდება. Felen s-a interesat real obisnuită și dau de kit, la cartul i-a ținut bismartul obidanat, i-a ținut stavzor, odesat mokmedi hali supleba, agarts mala, ostrom, erta derti adamianis, oligarhi Ivan Ișulis, konebis, da sa sa vadisini, zadarian rom datmon, kwaknis Europul imomovali, mitumete sa ahlar, odesat chuan, soplio și mim dinare, geopoliticul i-a ținut lebe bidankamom dinare, guacuzalian didi șansi, rom, sa tkot slebit gada vaht, et chuan eurointegrație scxasta, mivi. Hot candidatii statusi rat magali tatunda certit listin ce n-am duat arz armoguet gine tum ce am drus cu aus hali supleba romelit mholdam holod picrops oligarkis konebis datsuaze. Opozicia și ambo beromesaris hiat da declari rebulat sagare o politikis trileba ce un hedav cu etne șignit turogoric anonis mireba sapireps egrets odabuli uțho oligavleni sagente bișe saheb martuali partia martalia halhis zalis helit tum ce un zalian carga tuitite siracli cobahite mațahiararom. Stored mat și ei mușau este sertobliubi ca nu-mi precvide Didi Albatobit rasați hedau ce în cartul eu sună bis lidere biscanți ha de băbit sini apire pe nu hari dau gironam ca nu proiect ca însă cu trebuit imponzără teli civilizebuli să am paro ca moe hmaura rom a rusului canonia e spirda pirda arunda mohtă să am canonistui să hari stagera tum ta amis miu hedavat martuali partia u canari fel și să vam set opoziția și pirda pirda am bobenom chitrobi agara să bobsta tresa cartolos pirda pirda rusului helisul plebacos. Rogor Chans Ivanishvili ucue bolo sulebs aketebs kveqnis garusebisas da is gadaqvetileba ekhla rats miigres da ekhla imas khuar moud khalkhis zalas egre tsodebul khuar mosulia ekhla tavshi azrad rom ragatsa iseti kanonis inetsireba moexdina sadats faktivrat rusuli politika tardeba srulat da es agamas aketebda Vladimir Putini da soret Putinis davalebit aketebs ekhla Ivanishvili isine titkos saubroben ragatsa utsxo kveqnis agenturaze ekhla rusetis agentebi ucue მოაშკარავებული აგენტები რომ ვინმე სააგენტობაზე ისაუბრებენ. ქართული ოცნება, როგორც ჩვენ ხედავთ, ნაბიჯ-ნაბიჯ მიიწევს იქითკენ, რომ საქართველომ მიიღოს მორიგჯერზე უარი ევროკავშირში გაწევრიანების კანდიდატის სტატუსზე. Ჩვენ ნახეთ, რომ პირდაპირ მიიღო გაფრთხილება ამ პოლიტიკურმა დაჯგუფებამ, ბიძინა ივანიშვილის პოლიტიკურმა პროექტმა, რომ მაგალითად, აი ეს კანონპროექტი, რომელიც ახლა დააინიცირეს პარლამენტში აგენტებად გამოცხადების თაობაზე. ეს არის მიმართული პირდაპირ ჩვენი ევროატლანტიკური მომავლის წინააღმდეგ.
და მათ დამოკიდებულებად თუნდაც იგივე აი ამ კანონ პროექტთან დაკავშირებით ნათელს ხდის ხო რომ მათ ყარათ აქვთ გადაწყვეტილი რომ საბოტაჟი გამოუცხადონ ჩვენი ქვეყნის ევროპულ მომავალს. ახალ ფაზაში გადაიყვანეს საქართველოს რუსეთში დავარქოთ ინტეგრაციის რუსულ გუბერნიად გადაქცევის პროცესი, რუსულ ჭაობში ჩახშობის პროცესი და როგორც ევროპას ჭირდება თავისებადობა დემოკრატიით, ანტიდემოკრატიული ქმედებებით თავისებადობა არის ეს, რომ ეს კანონი, რომელსაც ახლა აპირებენ მიიღონ ეგრეთ წოდებული თქვათ აგენტების გამოვლენის კანონი, ვითომ რომელიც სინამდვილეში არის რეპრესიული მექანიზმი, ის რომ დაკავებულია მედია მფლობელი, მედია მენეჯერი გვარამია, ფორმულასთან დაკავშირებით მიდის სასამართლო დავა, TV პირველის პრობლემებთან დაკავშირებით მიდის სასამართლო. ხომ ეს არის ერთობლიობაში, რომ ხმის ამომღები არავინ არ დარჩეს, ისე მოახდინონ საქართველოს ანშლუსი, ანუ რუსეთზე მიერთება. მთავარი მესიჯი ალბათ რასაც გვეუბნებიან, გვაჩვენენ, რომ თუ ევროპასთან ერთად ბიძინა ივანიშვილი არ მოსულა, მაშინ ჩვენ ვირჩევთ ბიძინა ივანიშვილს. მთავარი ეხა ფორმულა მათი ეს არის ჩვენთან მოწოდებული, რომ ბიძინა ივანიშვილი ურჩევნიათ იმას, რაც ჩვენ ერის, როგორც პოლიტიკური ერთობის მთავარი არჩევანია. იმიტომ რომ შეუძლებელია ერთი ხელით ჯეროდეს ეხა რომ მათ დასავლეთი უნდათ და მეორეს ხელით გეუბნებოდნენ რომ ომში გვითრეს დასავლეთი და ან ხალხი თუ ომში გვითრეს იმ ხალხთან სადაც რა გვინდა მაშინ სად მიყავართ და ბოლოს იზე ის ყოფილები რომელიც გამოყვეს მათ და საკუთარ თავშორის განსხვავებაც გაიპლარა და აღარ არსებობს ხა სოზარსა ბარიც და თვითონ რა კობახიძეც უკვე ეგივე საუბრობს. ჩვენ ვესაუბრეთ ყოფილ დიპლომატებს, რომლებსაც ძალიან ბევრი აქვთ ქვეყნის ევროინტეგრაციის გზაზე გაკეთებული და დღეს ისინი პირდაპირ ამბობენ, რომ ის, რასაც ახლა ხელისუფლება აკეთებს, ეს პირდაპირ არის საქართველოს მოსახლეობის ისტორიული არჩევანის წინააღმდეგ წასვლა, იმ არჩევანის წინააღმდეგ, რის გამოც ქართველმა ხალხმა სისხლი დაღვარა და ძალიან ბევრი გააკეთა თითოეულმა მოქალაქემ ალბათ, რომ მცირედი ნაბიჯებით, თუმცა მაინც წაგვეწია წინ ჩვენი ევროინტეგრაციის გზაზე, ახლა კი მართველი პარტია ამ ყველაფერს წყალში ყრის ერთადერთი მიზნით, რომ ბიძინა ივანიშვილის ქონება დაიცვას. ეს შემთხვევაში როცა გვიფიქრია რომ აი დავუშვათ ამას ეს მაინც არ მოხდება, არ ვიცი იგივე კანონთან დაკავშირებით ეს აგენტების შესახებ, ხო, აი ეს მაინც არ მოხდება, ჩვენ ხედავთ რომ ეს მაინც ხდება, ისინი ითხოვენ რომ მათ მიეცეთ მოქმედების სრული თავისუფლება, ეს მოქმედების სრული თავისუფლება ნიშნავს მათ შორის არადემოკრატიული ნაბიჯების გადადგმას. ასე რომ ეს არის ის, არ ვიცი მე როგორ შეიძლება რომ ეს თქვა ადამიანმა, როგორ შეიძლება რომ იფიქრო რომ რაღაცა საქართველოს ევროკავშირში ინტეგრაცია სხვა რაღაცაზე ირაც იკეთე იქნება თუ ასე შემდეგ შეიძლება ის უფრო მაღლა დააყენო ვიდრე ქვეყნის ევროპული მომავალი. როგორც კი ხელისუფალი დაადგება ამ ძალას რომ მე ნებისმიერი მეთოდით უნდა შევინარჩუნო ძალაუფლება და ამისათვის გავანადგურო სხვა, ის ბუნებრივად ემსგავსება იმას, რაც პუტინის რუსეთში არის და ამიტომ ეს ივანიშვილმა 2012-ში დაიწყო და 11 წლის თავზე ლოგიკურად მივედით იმ წერტილში, რომ პოლიტიკური პარტიების და მედიის შემდეგ უკვე არასამთავრობო ორგანიზაციები ცხადდებიან ხალხის მტრებად. ჩვეულებრივი ბოლშევიკური ლოგიკა, რომელიც გარდაუვალი იყო, რომ აქ არ მოსულიყავთ. საქართველო დღეს ჩამოყალიბდა როგორც რუსეთის მიერ კონტროლირებადი, რუსეთის გარკვეული დანამატი საგარეო პოლიტიკური კუთხი და რეგიონში რუსეთის ინტერესების გამტარებელი ქვეყანა. რუსეთის ინტერესები და ას კი 180 გრადუსი წინააღმდეგობაში მოდის ევროკავშირის ინტერესებთან, რომ საქართველო იყოს დემოკრატია. შესაბამისად არის ევროპა ცივილიზებული სამყარო, ამ ქვეყნის მოსახლეობის 80% ვისაც უნდა დემოკრატია და თავისუფალი სამყარო და არის ივანიშვილი და მასზე ფინანსურად თუ სხვა მექანიზმებით მიბმული კლანი, რომელიც აკონტროლებს ამ ქვეყანას და რუსეთი. ისინი ემთხვევიან ერთმანეთს ინტერესებში. აი აქ რომელი გადაწონის, ძალიან ბევრ წილად დამოკიდებულია იმაზე, თუ როგორ განვითარდება უკრაინაში ომი და დარწმუნებული ვარ, მალე უკრაინა მოიგებს. არ მოგცემენ კანდიდატის სტატუსს და დაიტოვონ თავისთვის, აი ესე პასუხობს ქართული ოცნება საქართველოს მოსახლეობის ისტორიულ არჩევანს, მაშინ როდესაც ყველა კვლევით, რომელიც ქვეყნდება ხოლმე, ერთადერთი სტაბილური რიცხვი, რაც არის სწორედ ქართველი საზოგადოების ევროატლანტიკურ სტრუქტურებში გაწევრიანების მხარდაჭერა. თათია, მადლობა, ეს თათია წოწონავა იყო. ეგრეთ წოდებული განდგომილების მიერ დაინიცირებული ანტიდასავლური კანონპროექტი შემაშფოთებელია დასავლელი პარტნიორებისთვის. საერთაშორისო ორგანიზაცია ნიდერლანდების ჰელსინკის კომიტეტი მოუწოდებს საქართველოს პარლამენტის უმრავლესობას არ მიიღონ უცხოური გავლენის აგენტების შესახებ კანონი, რადგან ეს ძირს უთხრის გამოხატვის თავისუფლებასა და სერიოზულ საფრთხეს ქვეყანაში დემოკრატიას. ნინო ღვედაშვილი შემოგვერთდება და ახლა დეტალურად ის განაგრძობს საუბარს. გისმენთ, ნინო.
Ma controlabili de șemzgudvali, sore de am sitrobit acht, er saertășorse organizația im saptres, romelset mirebs, cuerenetu, sa parlamentul umravla sa bisrebis mir, șemușave bulcanon proiect, sa parlament ideant, kiceps. Niderlande bis Helsinki comitet, iskans, hadebes, hades, cuerenis, urmoci organizația im harsu, cerstok, ala etat, tahum de belom, canon proiecti, romli șinar, si țari, sore medii, stare, samtarob organizația bisrebis, damaha. Ხასიათებელია მხოლოდ ავტოკრატული რეჟიმის სახელმწიფოებისთვის და ეს კანონი უკვე მოქმედებს ისეთ ქვეყნებში, როგორიც არის რუსეთი, აზერბაიჯანი და ბელარუსი. Სწორედ ამიტომ საერთაშორისო ორგანიზაცია მოუწოდებს საქართველოს პარლამენტს, რომ ეს კანონპროექტი არ დაამტკიცოს. Საქართველომ რეგრესი განიცადა დემოკრატიული მართველობის მაჩვენებლის უთხით. ევროკავშირის შეფასება ქვეყნის დემოკრატიული მართველობის პრინციპებისადმი ერთგულებაზეა დამოკიდებული, კონკრეტულად კი არაპარტიული ინსტიტუტების დამოუკიდებლობაზე. ხელისუფლების მიერ ძალაუფლების კონცენტრირებისკენ სწრაფვამ დემოკრატიის შემცირება გამოიწვია. დამოუკიდებელი ინსტიტუტების, მათ შორის სასამართლოსა და ზედამხედველობის ორგანოების შესუსტება ამ მიზნის მისაღწევად ცნობილი სტრატეგიაა. მიგვაჩნია, რომ კანონპროექტი მაკონტროლებელი და შემზღუდველია, იმეორებს ავტორიტარული სახელმწიფოების პრაქტიკას, რაც ძირს უთხრის შეკრებისა და გამოხატვის თავისუფლებას, ასევე სერიოზულ საფრთხეს უქმნის ქვეყანაში დემოკრატიას და სამოქალაქო საზოგადოებას. Კანონპროექტი რომ მავნებლურია, ამაზე საუბრობენ ადგილობრივი არასამთავრობო ორგანიზაციების წარმომადგენლები და მთავარ არგუმენტად მოჰყავს სწორედ ქვეყნის კურსის ცვლილება, რადგან მაშინ, როდესაც ქვეყანას და მოსახლეობას სურს ევროინტეგრაცია, ამ დროს სახელმწიფო და საპარლამენტო უმრავლესობა საზოგადოებას თავაზობს ისეთ კანონპროექტს, რომელიც სწორედ დასავლურ კურს ეწინააღმდეგება, მაშინ, როდესაც ევროკომისიისგან საქართველოს მიღებული აქვს 12 პუნქტი შესასრულებლად, სადაც მთავარი მოთხოვნა არის მედიის თავისუფლება და სამოქალაქო საზოგადოების ჩართულობა ყველა კანონის შემუშავებაში. და ამ ფონზე, როდესაც ქართული ოცნება და მათგან ფორმალურად გამიჯნულები აინიცირებენ კანონპროექტს, რომელიც სწორედ ამ ორ სამოქალაქო საზოგადოებას და მედიას ზღუდავს, წარმოუდგენელია ამ შემთხვევაში არასამთავრობო ორგანიზაციებისთვის ის ფაქტი, რომ ევროკავშირის საბოლოოდ საქართველოს სტატუსს მიანიჭებს. Აქ არიან ამ განცხადებაში ისეთი ორგანიზაციები, რომელსაც თვითონ აქვთ გამოცდილება ამ სფეროსთან დაკავშირებით, მუშაობის, თუნდაც მომართულებრივი დავების კუთხით, და იციან, რას გამოიწვევს ამ კანონის მიღება საქართველოში, და ამიტომაც ასეთი დიდი მხარდაჭერაა საქართველოს სამოქალაქო საზოგადოების მიმართ. ჩვენ, როდესაც ახლა საუბრობთ ევროკავშირში ინტეგრაციაზე და კანდიდატ სტატუსის მიღებაზე, ერთ-ერთი მთავარი პუნქტი, რომელიც ფაქტობრივად ყველაფერს მოიცავს, თუ როგორ უნდა გახორციელდეს რეფორმები ამ ქვეყანაში, ეს არის სამოქალაქო საზოგადოების ჩართულობა. ეს იქნება უკან გადადგმული ნაბიჯი ევროინტეგრაციის მიმართულებითაც, თუნდაც მხოლოდ ამ კონტექსტში თუ ვისაუბრებთ. ჩვენ გვჭირდება ხალხის კეთილდღეობა, ჩვენ გვჭირდება დაცული ადამიანის უფლებები. და ნუ ამ ფონზე ხა ერთი მხრივ ამბობდე, რომ ასრულებ 12 პუნქტის პირობას და მეორე მხრივ ასეთ კანონს აინიცირებდე, რომლის საჭიროებაც კი არ არსებობს. გამჭვირვალობა არ არის ამ კანონის მიზანი. არავითარ შემთხვევაში არ შეიძლება იარლიყები მიაკერო ორგანიზაციებს, სამოქალაქო საზოგადოების ორგანიზაციებს, მედია ორგანიზაციებს, რომ ისინი არიან აგენტები. ეს აზიანებს, ეს ხელს უშლის მათ საქმიანობაში. ეს კანონი არ გვჭირდება არც ჩვენ, მით უფრო ახლა არ გვჭირდება, როდესაც 12 პუნქტის შესრულებაზე უნდა ვსაუბრობდეთ ძალიან აქტიურად. კანონპროექტი პარლამენტში ოფიციალურად ჯერ დარეგისტრირებული არ არის, სავარაუდოდ ორშაბათს წარედგინება ბიუროს, თუმცა იმ განცხადებები, თუ ვიმსჯელებთ, რაზეც საპარლამენტო უმრავლესობის წევრები საუბრობენ, კანონპროექტი შინაარსობრივად ზუსტად ემთხვევა იმას, რაც უკვე მოქმედებს პუტინის რუსეთში. ნინო ღვედაშვილი საუბრობდა პირდაპირ ეთერში, მადლობა ნინო. თბილისსა და ქუთაისში დააკავეს სამი პირი, რომლებიც ამერიკის შეერთებულ შტატებში საქართველოს მოქალაქეების უკანონოდ გამგზავრებას აორგანიზებდნენ. გამოძიებით დადგინდა, რომ ბრალდებულებმა დააარსეს ტურისტული კომპანია, სადაც ისინი ამერიკაში წასვლის მსურველებს გარკვეული თანხის სანაცვლოდ შესაბამის დოკუმენტაციას უმზადებდნენ. შემდეგ სხვადასხვა ქვეყნის გავლით ახდენდნენ მათ ტრანსპორტირებას ამერიკის საზღვართან, საიდანაც მოქალაქეები იქ უკანონოდ გადადიოდნენ. გამოძიება საქართველოს მოქალაქის უცხო ქვეყნის ანაში წინასწარი შეცნობით უკანონოდ დარჩენისთვის შესაბამისი პირობების შექმნისა და ორგანიზების მუხლით არის დაწყებული. ნათია ქოქოსაძე განაგრძობს ახლა ამ თემაზე უფრო დეტალურად საუბარს. გისმენთ, ნათია.
Cătă Tbilisi-sa da Kutaisi-și șinagan sakmete saministrom erdroulat chatara spetsoperatsia da am spetsoperatsiis shedegad daakava sami piri romlebsats turistuli kompania khondat gaxtrili am orive khalakshi da isini sakartvelos mokhalakhebs visats amerikis shertebul shtatebshi tsasulas surt tumtsa saamisod arakt shesabamisi viza utsavdnen dakhmarebas imistvis rom isini ara legalurat tsasuliqnen shertebul shtatebshi da shemdgom ukve darchenilqnen am dakhmarebis saphasuri ki 5000 dan 8000 euro de merqeobs rogot shinagan sakmete saministros mier gavtselebuli masalit irqeva da sore da ampuladi tanxis tanatslod sanatslod es adamianebi sakartvelos mokhalakhebs umzadebdnen qalb dokumentatsias romlis meshveobitats isini svasva kveqnis gavlit ukve gadadiadnen amerikis shertebuli shtatebis sazghvartan da sazghors qvetdnen ara legalurad shinagan sakmete saministrom chaatara chkhreka spetsoperatsiis farglebshi mat kutnil ofisshi da chkhrekis shedegad amoghebuli aris puladi tanxa aseve computerului tehnica da garkveuli dokumentatsia am droistvis orive ofisshi sagamoziebo mokmedebebi ukve dasrulebulia. Chinaga sakmete saministrom mukhtarze gamodzebas iskhlis samartlis kodeksis 394-e mukhlit daiqo rats utsxo kveqanashi sakartvelos mokhalakis ukanonot darchenistvis shesabamisi pirobebis shekmnas gulisxobs da bralis damtkitsebis shemtkhovashi am sam pirovnebas 6 tslamde patimroba emukrebat jerjerobit chventvis utsnobi aris ramdeni adamianis ukanonot gamgzavreba moakherxes am adamianebma tumtsa fakti aris is rom am gvari gzit shertebuli shtatebis sazghris gadakveta aris sakmaot sapthis shemtsveli da aseve garkovli sapthkhebi arsebs იმასთან დაკავშირებითაც თუ რამდენად მოახერხებენ ეს ადამიანები ამერიკაში დარჩენას და რამდენად შეასრულებენ ასეთი ტიპის ტურისტული ორგანიზაციების წარმომადგენლები საკუთარ პირობას თანხის სანაცვლოდ. მადლობა ნათია, ნათია ქოქოსაძე იყო. Digitalობა დასავლეთ საქართველოში. Იმის მიუხედავად, რომ გზების გასაწმენდად სპეცტექნიკა მუშაობს ხულოს, შუახევის, ქედის, ხელვაჩაურისა და ქობულეთის მუნიციპალიტეტებში, გადაადგილების პრობლემა ამ დრომდე ვერ მოგვარდა. რთულია ვითარება ჭიათურის მუნიციპალიტეტში, სადაც სოფლების მოსახლეობა გარე სამყაროს ფაქტიურად მოწყვეტილია. უამინდობის გამო შეფერხებები იყო შიდა ქართლშიც. ხელისუფლების ოპონენტები კორუფციაზე საუბრობენ და ამბობენ, რომ კომპანიები, რომლებთანაც საავტომობილო გზების დეპარტამენტი ხელშეკრულებებს აფორმებს, ნაკის ვალდებულებებს არასრულებენ და პრობლემის მოგვარებას სწრაფად ვერ ახერხებენ. Polo 4 დღის განმავლობაში აჭარის ყველა მუნიციპალიტეტში მოვიდა უხინალეკი, გადაუღებლად თოვდა, ამ წუთისათვის თოვლი შეჩერებულია, თუმცა მაღალ ზონებში, აჭარის მაღალ ზონებში 12-ზე მეტია თოვლი, 12 ნახევარსაც აღწევს. შესაბამისად გართულებულია გაწმენდით სამუშაოები, თუმცა მიუხედავად ამისა, აჭარის საავტომობილო გზების დეპარტამენტის ბალანსი არსებული ყველა სპეციალური ტექნიკა ჩართულია გაწმენდით სამუშაოებში. შიდა სასოფლო გზებზე ყველგან ვერ ვახერხეთ ამ წუთას გაწმენდით სამუშაოებს, მოსახლეობას შეფერხებისთვის უხდით მოდის. Ყოველ წელს გზების დეპარტამენტისთვის გვჭირდება იმის ახსნა, რომ ზამთარში მოთოვს. ხელშეკრულებები, რომელიც კომპანიებს ავალდებულებს თოვლის გაწმენდას, დადებული არის 2021 წელს. სამწლიანი კონტრაქტები არის და თანხები არის ძალიან ცოტა დარჩენილი. 2021 წელს საწვავის ფასიც სხვა იყო, ავტომობილის და ტექნიკის იჯარის თანხებიც ასე ვთქვათ უფრო იაფი იყო ვიდრე წელს. ამ კომპანიებში არის ასევე ერთი კომპანია, მაგალითის სახით შეგვიძლია მოვიყვანოთ, რომელიც კომპანიას არის ბიზნეს მენეჯერთან დაახლოებული, ეს არის კომპანია არალი. ძალიან მნიშვნელოვანია, რომ ეხა გზების დეპარტამენტმა რაც შეიძლება სასწრაფოდ გადაუდებელი აუცილებლობით ჩაატაროს გადაუდებელი ღონისძიებები.
Turcii miciștruiden tertmeti drisem de gnangreve biden sami adamiani amuaiqanes. Hayatis provinciași mașule ma urmusta xutit liscati gadar cines romamat gnangrevepsi ora samutsta xutmeti saati gadaram. Hayatis samzebro samashulo samushaobi amdrom de gzalde bashudim telirva magnitudis simzlauris miciștura. Turcetis samcret agmosavlit sa da Siris chrdiloetshi 6 februars moxta. Bolo monatsemebit daguputa ritsxi 45000-as miuakhovda. Turcetshi stikhias 39000-se meti adamiani emsxorpla Siriashi ki 5800. Ჩვენთან რამდენჯერმე მოვიდნენ სპეციალისტები და გვითხრეს, რომ სახლი პატარა მიწისძვრასაც კი ვერ გაუძლებდა, ამიტომ მას გამაგრება სჭირდებოდა. Თუმცა არავინ მოგხედა, არავინ მოგვაქცია ყურადღება. Ადრე თუ გვიან ასეთი უბედურება უნდა მომხდარიყო და მოხდა კიდეც. Ცივილიზებულ ქვეყნებში მიწისძვრები ხდება, მაგრამ ხალხი არ იხოცება. Თურქეთში ასეთი მიწისძვრა ხდება ყოველ 10 წელიწადში ერთხელ. Ხალხი იხოცება და მე ამბობენ, რომ ეს ბედისწერაა. Არა, ეს არ არის ბედისწერა. Tu გავაკეთებთ იმას, რასაც მეცნიერება ამბობს, ხალხი არ დაიღუპება. Volodymyr Zelensky დასავლეთის ქვეყნებს დახმარების მიწოდების დაჩქარებას თხოვს. Მიუნხენში უსაფრთხოების კონფერენციაზე სიტყვით გამოსვლისას მან აღნიშნა, რომ სამყარომ იგნორირება არ უნდა გაუკეთოს კრემლის მცდელობებს, გაანადგუროს საერთაშორისო ინსტიტუტები, მოახდინოს სოციალური ცხოვრების დესტაბილიზაცია და აწარმოოს დეზინფორმაციული კამპანია. Კონფერენციაზე სიტყვით სხვა ქვეყნების ლიდერებიც გამოვიდნენ. Საფრანგეთის პრეზიდენტმა განაცხადა, რომ რუსეთთან დიალოგის დრო ჯერ არ დამდგარა, რადგან კრემლი ისევ ომს ირჩევს. Გერმანიაში იმყოფება საქართველოს დელეგაციაც პრემიერ-მინისტრის ხელმძღვანელობით. ირაკლი ღარიბაშვილმა მიუნხენში რამდენიმე შეხვედრა გამართა, მათ შორის უმაღლეს წარმომადგენელთან საგარეო ურთიერთობისა და უშიშრობის პოლიტიკის საკითხებში ჟოზეფ ბორელთან. Ჩვენს კონტინენტზე ვერ იქნება სრული დახანგრძლივი მშვიდობა, სანამ რუსეთის საკითხს არ მოაგვარებთ. Როდესაც ეს კონფლიქტი დაიწყო, ჩვენ ერთიანობა და სოლიდარობა გამოვავლინეთ. Აქტიურად მოქმედებდით და ვცდილობდით დიალოგისთვის ხელი შეგვიწყო იქ, სადაც შესაძლებელი იყო. Მაგრამ ამ მომენტისთვის დიალოგის დრო ჯერ არ დადგა, ვინაიდან რუსეთი ომს ირჩევს, ომის ესკალაციას ირჩევს. Რუსეთმა სამოქალაქო ინფრასტრუქტურაზე დარტყმები და სამხედრო დანაშაულების ჩადენა არჩია. Ამიტომ გამოსავალი ერთია. Რუსეთი უნდა დამარცხდეს. There is no alternative. Კრემლმა უნდა წააგოს, ამის ალტერნატივა არ არსებობს, ვინაიდან მას უსაფრთხოების განადგურება სურს. Გადაწყვეტილებებს თუ დააყოვნებთ, ეს პუტინის დიქტატურისთვის რესურსი იქნება. ასე იყო წლების განმავლობაში. ჩვენ ახლა დავითი ვართ ყველანი, მთელი თავისუფალი სამყარო. Არ არსებობს სხვა ალტერნატივა გარდა გოლიათის დამარცხებისა, რომელიც ჩვენი ცხოვრების გასანადგურებლად მოვიდა. დავითატყოფნა ნიშნავს ბრძოლას და ჩვენ ვიბრძვით. დავითატყოფნა ნიშნავს გამარჯვების შურდულის ფლობას. Ჩვენ ჯერ ეს შურდული არ გვაქვს ისრაელიდან, მაგრამ ჯერა ეს დროებითია. Ახლა მინდა მადლობა გითხრათ ძლიერი მხარდაჭერისთვის, ფინანსური დახმარებისა და იარაღისთვის. Მადლობა ყველას, ვინც შურდულს აწვდის უკრაინელ დავითს. Ucrainaში რამდენიმე რეგიონში საჰაერო განგაში გამოცხადდა. Ადგილობრივი ხელისუფლება მოქალაქეებს თავშესაფარში ჩასვლისკენ მოუწოდებს. Ბოლო დღეღამის განმავლობაში კი უკრაინელმა სამხედროებმა მტრის თავდასხმები სამი რეგიონის 20 დასახლებულ პუნქტში მოიგერიეს. Რუსეთმა უკრაინაზე 10 სარაკეტო და 29 საჰაერო დარტყმა განახორციელა, ასევე 69 შეტევა იყო მრავალჯერადი სარაკეტო სისტემიდან. Პარალელურად კი გრძელდება ომში მყოფი ქვეყნის სამხედრო აღჭურვილობით დახმარება. Andrei Duda განაცხადა, რომ პოლონეთი განიხილავს უკრაინას MiG-29-ის უკრაინისთვის MiG-29-ის გადაცემას და კოალიციაში გაწევრიანებას, რათა უკრაინას მიაწოდოს F-16 ტიპის მრავალფუნქციური გამანადგურებლები. Საფრანგეთის პრეზიდენტმა პუტინი რუსულ კერძო სამხედრო კომპანია ვაგნერთან დაკავშირებით ტყუილში ამხილა. მიუნხენის უსაფრთხოების კონფერენციაზე ემანუელ მაკრონმა აღიარა, რომ სჯეროდა, როდესაც პუტინი არწმუნებდა, რომ ვაგნერს რუსეთთან არანაირი კავშირი არ აქვს. ერთი წლის წინ პუტინი მიმტკიცებდა, რომ რუსეთს არაფერი ჰქონდა საერთო ვაგნერის ჯგუფთან. დღეს ჩვენ ვხედავთ, რომ ვაგნერის ჯგუფი ჩართულია რუსეთის ომში უკრაინის წინააღმდეგ. ეს ნიშნავს, რომ რუსეთი ჩვეულებრივი მაფიოზური სახელმწიფოა, განაცხადა საფრანგეთის პრეზიდენტმა.
Khuti mghdeli Litvidan, romelits Moskovis sapatriarkom omis tsinaagmde gamosulis gamo kharisxidan gankveta, Msoplio patriarkma Bartolomeosma kharisxshi daabruna da sakutari yurisdiktsiashe miigo. Moskovidan miigebuli kanonikuri sanktsiebis shemdeg mghdulebma Msoplio patriark sapatriarkos apelatsiit mimartes da patriarkma daadgina rom Rusetis patriarkis gadaqvatileba ara saeklesio kriteriumebs, aramet mghdulebis samartlian tsinaagmdegobas ukavshirdeboda. Შენებლობით დაზარალებულთა ასოციაცია საკონსტიტუციო სასამართლო სარჩელით მიმართავს. Ისინი მთავრობის გადაწყვეტილებას აპროტესტებენ და უკანონოდ მიიჩნევენ ბიზნეს ასოციაციის მიერ ინიცირებულ სამშენებლო უსაფრთხოების საკითხებთან დაკავშირებით რეგულაციებზე კანონის მიღების გადავადებას. ასოციაციაში მიაჩნიათ, რომ ვადების გაჭიანურებით ირღვევა მოქალაქეების სიცოცხლისა და ჯანმრთელობის უფლება, ირღვევა ასოცირების ხელშეკრულებით ნაკისრი ვალდებულებებით. Კონკრეტული დადგენილება მიზნად ისახავს გადავადებას სწორედ ისეთი უსაფრთხოების ზომებისა და გამკაცრებასთან დაკავშირებით რეგულაციების, რომელთაც პირიქით დაცული უნდა იყოს ადამიანის სიცოცხლე და ჯანმრთელობა. ამიტომ ჩვენ სამართლის დარგის სპეციალისტები აღნიშნულ საკითხთან დაკავშირებით მოამზადებთ საკონსტიტუციო სარჩელს და მიუმართავთ შესაბამის აუცილებლად უწყებას, არათუ გადაავადოს, არამედ შეასრულოს ასოცირების ხელშეკრულებით ნაკისრი ვალდებულება და დაცული იყოს ადამიანის როგორც ყველაზე უმაღლესი ღირებულების ასე ვთქვათ, სიცოცხლის უფლება. Ჩვენი ასოციაციის პოზიცია არის, რომ არაფრით უნდა მოხდეს ბიზნეს ინტერესების გათვალისწინება ადამიანის სიცოცხლის ინტერესების საფრთხის შექმნის ფონზე. იმ ფონზე, როდესაც სოფლიოში ახლა თურქეთის სირიის ტრაგედიას გულისხმობ, ეს ყველაფერი გამომდინარეობდა იქიდან, რომ უხარისხოდ იყო იმ სამშენებლო სამუშაოები შესრულებული და ჩვენთან ღვთისმყალობით ამ რეგულაციებით უნდა მიღებულიყო გამკაცება რეგულაციები, სამშენებლო რეგულაციების გულისხმობ უსაფრთხოების ნორმებს და ახლა როგორ ახლა ბიზნესის გამო რომ ეს რეგულაციები გადაიდოს, ეს რაღაცნაირად ლოგიკაში, ჩვენ ლოგიკაში ეს არ ჯდება და პირიქით გვინდა რომ ეს რეგულაციები დაჩქარდეს, ვინაიდან ძალიან დარღული რეგულაციები და დარღული სამშენებლო ნორმები ხდება სამშენებლო სექტორის განვითარება და აუცილებელი პირობა და ვალდებულება უნდა იყოს ყველასთვის რომ მოვერგოთ კანონს და არა კანონი მოვერგოთ ჩვენ. Napoli, Sassuolo-ს Quarasa და Osimhen-ის ორი ეფექტური გოლით სტუმრად 2-0 მოუგო. Luciano Spalletti-ს მომზადებული გუნდი სერიაში კვლავ დამაჯერებლად ლიდერობს. ნეაპოლელები უახლოეს მდევარს 16 ქულით უსწრებენ და სკუდეტოს მოგებამდე ძალიან ცოტა რჩებათ. Quarascalia-ს ანგარიშზე კი ახლა სერიაში 10 გატანილი ბურთი და 9 საგოლე გადაცემა. მომავალ კვირას Napoli-ს Frankfurt-ში ჩემპიონთა ლიგის შეხვედრა ელოდება. Და სულ რამდენიმე წუთში მთავარი დასრულების თანავე ჩვენს ეთერს განაგზობს ლიტერატურული სამკუთხედი და ახლა მისი წამყვანები შემოგვიერთდებიან მოგესალმებით და გისმენთ რა გველოდება დღეს გადაცემაში. გამარჯობა ქეთა. გამარჯობა, მადლობა. უკრაინაში მიმდინარე ომის წლისთავი ახლოვდება და გეგმ ღონისძიებებთან ერთად ძალიან მნიშვნელოვანი იქნება ამ წიგნის პრეზენტაცია, იმიტომ რომ ეს გახლავთ ალბათ ერთ-ერთი საუკეთესო წიგნი, რაც წელს გამოიცა გზავნილი უკრაინიდან, ეს გახლავთ ვოლოდიმირ ზელენსკის გამოსვლები 2019-22 წლებში და ეს არის წიგნი, ერთ-ერთი წიგნი მისი ავტორობით, შეგვიძლია ასე ვთქვათ, სადაც სწორედ ამ გამოსვლებით არის მოთხრობილი უკრაინელი ხალხის ისტორია. ამ წიგნის პრეზენტაცია იქნება ჩვენ გადაცემაში პირველად სწორედ დღეს. ასევე გვექნება სხვა ახალი გამოცემები, განსაკუთრებით ბავშვებისთვის მნიშვნელოვანი ხაზი გვექნება და ჩვენს გამოვეხმაურებით მიმდინარე ამბებს, რომლებიც აქტუალური იყო ამ კვირის განმავლობაში. ასე რომ გვიყურეთ. Ძალიან დიდი მადლობა და ელოდეთ ლიტერატურულ სამკუთხეს, რომელიც რამდენიმე წუთში იქნება ეთერში. მთავარი თორმეტზე კი ამით დასრულებულია. ჩვენ ერთმანეთს 3 საათზე შევხვდებით. დროებით.